Zogadat, ყველა აქვს ყოველ შემთხვევაში ქვეყანაში იმისი განცდა, რომ ყოფილი პრემიერი აქტიურად არის პოლიტიკურ პროცესებში ჩარეული და, ასე ვთქვათ, გუნდი რეალურად იმართება სწორედ მისი ძალიან აქტიური მოქმედებებით. Მე თავიდანვე ვამბობდი, რომ მე ვიყავი წინააღმდეგი იმისა, რომ ბიძინა ივანიშვილი ასე მალე წასულიყო პოლიტიკიდან, მე ზღიათაც განვაცხადე და იმ ჩემი ერთადერთი შეხვედრის დროსაც ვუთხარი, რომ თუ ის ასეთ გადაწყვეტილებას მიიღებდა, ეს არ იქნებოდა სწორი. Მე ვთვლიდი, რომ უფრო სწორი იქნებოდა, ვინაიდან ის მოვიდა პოლიტიკაში, ყოფილიყო მანამ, ვიდრე, ვთქვათ, მართლაც არ დაალაგდებოდა ძალიან ბევრი რამ და ვიდრე არ იქნებოდა, ვთქვათ, მომავალი არჩევნები. Ეხლა ფაქტია, რომ ქვეყანაში არის ძალიან სერიოზული პოლიტიკური კრიზისი, რაც არ უნდა ილაპარაკონ პოლიტიკოსებმა. Კრიზისი არის, ანუ ხელისუფლების წარმომადგენლებმა ფაქტია, რომ კრიზისი არის. Კრიზისი არის როგორც მთავრობაში, ასევე პარლამენტში. Გადახედეთ ეხლა პარლამენტს და მე არ მგონია, რომ ქართული ოცნება ასეთი აღფრთოვანებული უნდა იყოს იმ გადაადგილებებით, რომელიც მოხდა თავისუფალი დემოკრატების გასვლის შემდეგ. Ანუ რეალური კრიზისი არის სახეზე და ამ კრიზისის განმუხტვა შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ ვადამდელ არჩევნებს, ოღონ ცხადია, ვადამდელ არჩევნებს ჭირდება ნორმალური საარჩევნო გარემო, რომ ისევ არ იყოს ადგილების ყიდვა, ისევ არ იყოს შანტაჟი, ისევ არ იყოს მანიპულირება და ერთხელ და სამუდამოდ საქართველომ მიიღოს ისეთი საარჩევნო კოდექსი, რომელიც ხალხს ხმას არ დაუკარგავს და ხელისუფლებაში მოიყვანს მართლა იმ ძალებს, რომელსაც რეალურად მოსახლეობა უჭერს მხარს.